ახალი ჩამოყვანილი ყავს? კაი მანქანებია სხვათა შორის, ძალიან მომეწონა. ესე იგი, პირველი მოდია ფილტრი ხო Cayenne-ის? უკანასკნელი. მე უნდა რო იყოს, იცი რა მოდელის და ჩვენ შესახებ როგორ გაიგე? TikTok-ზე შეგვხვდა ვიდეო. და რატო გადაწყვიტე დაყენება? ჩვეულებრივი ფილტრი პირს მაინც საცილო. გარემო ის და 41 შეცვლაზე არ იქნება. იცი ამას ხმას რა მაგრა უცვლის? ტურბინის ხმა ამაზე ხა ამ ფილტრით ექნება ძალიან მაგარი. აბა ვნახოთ ეხლა რა დაგვხდება. საკმაოდ საშინელი. არ იცი, სხვათა შორის ნორმალურია. აი, ნახე რამხელა სხვაობა არის. ხო, ნორმალურია. ხმა ექნება ეხლა ძალიან მაგარი. აი, ეს ბევრად მეტი. კი. დაატყობ ეხლა ეგრევე სიარულში. იქნება გაწევაში. კი, ეგრევე დაატყობ ეხლა აი რო გაივლი პირველ ებაზე, ეგრევე ნახავ სხვაობას. დავაკრათ ხო სტიკერი? ეხლა ეს მოგცემს მარტო 20 ცხენს დაახლოებით. ყველაზე ცოტა.